ქულებით ნუ პირველ ადგილზეა დანდე, თუმცა პირველ ადგილზე წევია ნაკლები ქულით. პრევცი და მესამე ადგილზე ჯერჯიობით წევია ვლადიმერ ზოგრაფსკი, რომელიც რეალურად თავი მეოთხე. აბა! როსტოვი ბრავო! ვიყვალე ნახტომი! შესანიშნავი ბოლო მომენტში ძლივ შეიმაგრა წონასწორობა იოჰანსონმა, თუმცა 113 შესანიშნავი ნახტომი შემოხთავაზა 113.5 მეტრი ყველაზე შორეული ნახტომი დღევანდელი დღის და პირველ ადგილზე გადადის ნორვეგიელი. მე მგონი იგივე ბაქული გასწრებს ახლა ეს პრევს. ბრავო რობერტო დანდეს. აი იგივე შეგვიძლიათ 105.5 გადახდა პირველ სტაში და ოდნა უკეთესი რა ყოფილიყო იქ. ერთ-ერთი მთავარი პრეტენდენტი იქნებოდა ალბათ. დღეს ოქროს მედლისტის ბრძოლის. თუმცა ნახოთ. სადამდეა იწევს იოჰანსონი ამ შესანიშნავი მცდელობით. 1250 ფულამდე უნდა დააგროვოს ახლა წესით. 1.57 ახ ძალიან ახლოს 250-თან და პირველ ადგილზე გადადის იოჰანსონი. იოჰან ანდრე ფორფანგი. 106 მეტრი აქვს დაფიქსირებული პირველ სტაში. გოჯრობის ძალიან ძლიერი ქარია, მაგრამ გამწვანდა და წამოვიდა ფორფანგი. ბოლო ნორვეგიელი. კარგი ნახტომი, თუმცა არასათმარისად კარგი, რომ გადავიდეს პირველ ადგილზე. და ველინგერი, მე მგონი, ინახდებს მედალს, ოლიმპიურ მედალს. 19 მეტრი იყო. 19.5 მეტრი. ესეთ ამ მომენტისთვის სამეულში უნდა მოხვდეს. წესით მეორე ადგილზე უნდა გადავიდეს. თუმცა ნახოთ იოჰანსონს გადაასწრებს თუ არა თავის თანამემამულეს. წესით უნდა გადაასწრებს. კი ცხრაკულა იყოს ხაობა პიები იოჰანსონი მეორეზია ლიდერსა და ველინგერსა და იოჰანსონ შორის წესით კი მეორეზია ფორფანგი ცოტათი გადაასწრო თუ არ ხდები სულ რაღაც 1 მეათედი თუ 259 და მეათედები ქონდა იოჰანსონს პრევცი საიდან სად აღმოჩნდა მამუკა ეს აღმოჩნდა 24 და საბოლოო ჯამში სად ათეულში ხდება ბოლოს ნახოთ სად ათეულში მოხდება ჩემი აზრით ნახოთ ანდრეას ველინგერი ძალიან კარგად წამოვიდა ველინგერი და ბრავო! ახალი ლიდერი. ახალი ლიდერი. ახლა ნორვეგიიდან ლიდერის პოზიცია გადადის გერმანელების ხელში. შესანიშნავი ნახტომი 113.5 მეტრი გაიმეორა მან. იოჰანსონის შედეგი საუკეთესო ნახტომი დააფიქსირა დღეს. ყოჩახ ველინგერს მოსალოდნელი იყო მისგან. კარგი გამოსვლა მშვენიერ ფორმაშია ეს გერმანელი ხტომელი. ცოტათი აჯობა სპორტაშორის, რაც ისე დიდი იქნება სხვაობა. უბრალოდ იმ შედეგს რაც ჭირდებოდა გასასწრებად. და ასეთი კარგი ნახტომის მიუხედავად მაინც დააფიქსირა ტელემარკი. ასეთი შორეული ნახტომის მიუხედავად და საკმაოდ მაღალ ხულებს ეს დაინსახურებს ველინგერი. 19.5 დაიმსახურა და ბევრი გაუსვა, ბევრი გაუსვა, ანუ ველინგერი, ფორფანგი, იოჰანსონი. ველინგერს ულოცავთ გამარჯვებას ოლიმპიურ ოქროს. ბრავო ანდრეას ველინგერი და გერმანია გადადის პირველ ადგილზე.